კაპიცულმა მაღაროელებმა ჭიათურაში ცოტა ხნის წინ მსვლელობა გამართეს. მათი პროტესტი მეცხრე დღეა გრძელდება, 10 მაღაროელი კი მესამე დღეა შიმშილობს. ხვალ ჭიათურაში ჩავა მედიატორი, რომელიც ჯორჯიან მანგანეზისა და მის თანამშრომლებს შორის მოლაპარაკებებშია ჩართული. კაპიცულები სამუშაო საათების შემცირებას აპროტესტებენ და ხელფასის მომატებას ითხოვენ. ჯორჯიან მანგანესში მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის მიზეზად იმას ასახელებენ, რომ ბაზარზე კრიზისია და დასაქმებულებს სამუშაო საათებს ამის გამო უმცირებენ. თუმცა ირწმუნებიან, თითქოს ხელფასები იგივე რჩება, რაც მაღაროელების თქმით ტყუილია. სამოქალაქო აქტივისტი და ორგანიზაცია მომავლის ჭიათურას დამფუძნებელი ნოდარ ჩაჩანიძე აკეთებს განცხადებას ამ წუთებში, რომელსაც პირდაპირ ეთერში შეგვიძლია მოუსმინოთ. განცხადება გავაკეთო ჭიათურაში მიმდინარე საპროტესტო აქციებთან დაკავშირებით და გაგაცნოთ ჩვენი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა იყოს სამოქმედო გეგმა ასეთ სიტუაციაში. პირველ რიგში კიდევ ერთხელ სოლიდარობას უცხარებთ მაღაროელებს და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ მათი მოთხოვნები უახლოეს მომავალში რეალურად და სრულყოფილად შესრულდეს. საზოგადოებრივი მოძრაობა მომავლის ჭიათურა და ჭიათურის ეკოლოგიური კლუბი უკვე წლებია რაც იბრძვის ჭიათურაში ადამიანების უფლებების დაცვის მიმართულებით. ეს ეხება როგორც ადამიანების ჯანსაღ გარემოში ცხოვრების უფლებას, ასევე მაღაროელთა შრომითი უფლებების დაცვას. ჩვენ ვიყავით ის ადამიანები, ვინც წლების განმავლობაში ჭიათურების ყოველთვის თავაზობდა კონკრეტულ გამოსავალს და გეგმას და დღევანდელ მოცემულობაში თავს ვალდებულად ვთვლით, რომ საზოგადოებას გავაცნოთ ჩვენი ხედვა. მესმის, რომ ბევრი ადამიანი, მათ შორის აქციაზეც, დაარწმუნეს, რომ მაღაროელების მოთხოვნების შესრულებას არ სჭირდება პოლიტიკური ჩართულობა. მესმის, რომ აქციაზე არიან სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულების ადამიანები, თუმცა ფიქრობთ, რომ პროცესში აქტიურად უნდა ჩაერთონ მინიმუმ უფლებადამცველი ორგანიზაციები და აქტიურად უნდა აშუქებდეს ამ ყველაფერს მედია. ჩვენ უნდა ვიპოვოთ გამოსავალი, რომელიც რეალურად ყველას აწყობს და ყველას სჭირდება, პირველ რიგში მაღაროელებს, მათ დღევანდელი შიმშილობას და შიმშილობის პროცესის დასრულებას და სჭირდება ჭიათურის მომავალს. არ უნდა დაველოდოთ, როდემდე გაძლებენ მოშიმშილეები, უნდა ვიმოქმედოთ ყველამ ერთად. ძალიან ბევრს ამ ქალაქში აღარ ჯერა, რომ ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლება ამდენწლიანი უმოქმედობის შემდეგ ახლა დაიწყებენ მაღაროელების პრობლემების მოგვარებას. იმიტომ რომ მე ბევრჯერ გვინახავს და ჩვენ ბევრჯერ გვინახავს ჭიათურაში აქციაც, შიმშილობას და პირის ამოკერვაც. იმიტომ რომ ჩვენ ბევრჯერ გვინახავს ასეთი აქციების შემდეგ მოტყუებული მაღაროელები და მოტყუებული ჭიათურელები. თუ ვსდებით და ამდენი წლის შემდეგ ახლა მთავრობის წევრებს აუჩუხდებათ გული და იტყვიან, რომ სოფელ ჭორმილიდან 10 კილომეტრში შრომელი ხალხი ასეთ საცოდავ დღეში არ უნდა იყოსო, ეს ჩვენ არავის ზენაკლებად არ გაგვიხარდება და ამას ვიზეიმებთ ჩვენს ქალაქთან ერთად, თუ რამე რეალური ნაბიჯები მართლა შეიძლება გადაიდგას კიდევ ამ ხელისუფლების მხრიდან. ამიტომ არ უნდა დავეულოთ არავის ცრემლებს და უნდა ვიმოქმედოთ ჩვენ თვითონ ჭიათურელებმა. ჭირდება კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რაც უნდა შეთავაზოთ ჭიათურას და მაღაროელებს. ყველაზე მნიშვნელოვანი რა შეუძლია ამ აქციებს ისმება ეს შეკითხვა. აქციების დასრულებასთან ერთად შეიძლება შეიქმნას ნამდვილად სერიოზული და მნიშვნელოვანი კომისია, მოდით დავარქვათ ამას ჯგუფი, უბრალოდ ეს ჯგუფი არამხოლოდ დაწერს მოთხოვნებს, არამედ იმუშავებს მათ რეალურ შესრულებაზე და შემდეგ მონიტორინგზე რამდენად სრულდება ეს პროცესი. თუ ეს ისე ვიზამთ, რომ ეს კომისია ისევ სახელმწიფომ შექმნა, არაიმე ჯგუფი ისევ სახელმწიფომ შექმნა, მაშინ ისევ მოხდება ის, რაც გააკეთეს ცოტა ხნის წინ ითხვისის კომისია, მაგალითად, როდესაც კომისია, რომელიც სახელმწიფო კომისია, სადაც ასევე ჭიათურის მუნიციპალიტეტის მერიც იყო, ხელი მოაწერეს ფაქტობრივად ტყუილს და ითხვისის პროცესები დააბრალეს ბუნების მოვლენებს და მსგავსი კომისია, რომელშიც მხოლოდ სახელმწიფო წარმომადგენლები იქნებიან ჩართული, ჭიათურაში არასდროს არ ამართლებდა. ამიტომ თავაზობთ ყველას, ჭიათურელებს, მოქალაქეებს, მაღაროელებს, ყველას, რომ როცა მოსიმშილეები საჭირო ჩართულიან, როცა ისინი ჩართულიან, რომ მათი მოთხოვნების ნაწილი შესრულდა და დაასრულებენ საპროტესტო აქციებს, ამასთან ერთად გაჩნდეს და დაემატოს მოთხოვნა კიდევ ერთი, რომ შეიქმნას ეგეთ წოდებული ჭიათურის დიალოგის ჯგუფი. ეს არ იქნება ადამიანები, ვისაც შეუძლია. მაშასაც ჩვენ უსმენდით სამოქალაქო აქტივისტსა და ორგანიზაცია მომავლის ჭიათურას დამფუძნებელს ნოდარ ჩაჩანიძეს, მან წარმოადგინა ხედვა, თუ როგორ უნდა მოგვარდეს პრობლემები.